მოგესალმებით მეგობრებო, დღეს განვიხილოთ პლატონის გამონათქვამები. პირველი არის ასეთი, რომ ჭკვიანი ადამიანი ლაპარაკობს, იმიტომ რომ მას რამე აქვს სათქმელი, ხოლო სულელი ადამიანი ლაპარაკობს, რომ რაღაცა თქვასო. ეგ მართალია ხოლმე, ხშირად არის, როცა ადამიანები უბრალოდ ეძებენ რაღაცა, ლაპარაკობენ იმისთვის, რომ რაღაცა თქვან და არა იმისთვის, რომ მართლა სათქმელი აქვთ, ასე რომ საკმაოდ ხშირია ეგ. ადამიანის ქცევა სამი რაღაციდან მოდისო. პირველი არის სურვილი, მეორე ემოცია და მესამე ცოდნა. პრინციპში ვეთანხმები ამასაც, იმიტომ რომ მართლა ეგრეა, ადამიანს რაღაცა უნდა, ან რაღაცის ეშინია, ეგეც მამოძრავებელია და რაღაცა იცის, რომ გამოვა და მაგან შეიძლება გააკეთებინო საქმე. დასაწყისი არის ყველაზე მთავარი ნაწილი საქმისო. ამაშიც პრინციპში ვეთანხმები, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია დასაწყისი და ბევრ საქმეთქვამს, სხვა შორის არ მარტო პლატონს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია დასაწყისი და მეც ვეთანხმები. კარგ ადამიანებს არ ჭირდებათ კანონი იმისთვის, რომ უთხრას, რომ მოიხსნენ პასუხისმგებლობითო, და ცუდი ადამიანები კიდე იპოვიან გზას, რომ არიდონ კანონს თავიო. ნაწილობრივ მართალია, მაგრამ რაღაც გავლენა ალბათ აქვს კანონს და რაღაც თავისი მნიშვნელობა, თუმცა რაღაც კუთხით ვეთანხმები ადამიანს, თუ უნდა დაარღვევს მაინც, ან თუ არ უნდა არ დაარღვევს, ისედაც სულ არ ჭირდება კანონი. შეგნებულ ადამიანს არ ჭირდება ყოველ შემთხვევაში. ფიქრი არისო, სულის საუბარიო, ხო, ნაწილობრივ მართალია ვეთანხმები. გამბედაობა, რომ იცოდე, რისი არ გეშინოდესო, ეგეც მართალია. გამბედაობა ჭირდება, რომ შიში აერიდოთ. ყველაზე დიდი გამარჯვება არის საკუთარ თავთან გამარჯვება, ხო, ამასაც ვეთანხმები პრინციპში, იმიტომ რომ ყოველთვის გვიწევს ჩვენ ბრძოლა საკუთარ თავთან. და ყველაზე დიდი გამარჯვება, მე ვფიქრობ, რომ საკუთარ თავთან გამარჯვება. ადამიანის საზომი ის არის, რასაც აკეთებს მთელი გულითო, მოკლედ, და ენერგიითო, ამაზეა საუბარი. ეგეც ეგრეა კი, იმიტომ რომ ადამიანს შეიძლება ძალით ბევრი რამე გააკეთებინო, მაგრამ რასაც თვითონ აკეთებს თავისი გულით, ეგ არის ალბათ ყველაზე მთავარი საზომი იმ ადამიანის. სიყვარული ყველაზე დიდი მენტალური დაავადებაა. რა ვერათო გადაეკითხნენ სიყვარულს ეს დაავადების მხრივ, არ ვიცი, მაგრამ ბევრს აქ ეგეთნა თქვამი. სწორი გადაწყვეტილებები დაფუძნებულია ცოდნაზე და არა რიცხვებზეო. ხო, ეს რთულია. ხო, ანუ რიცხვებზე საუბარი ალბათ სავარაუდოდ ხალხის ნათქვამი, ანუ ათენში ხო პირდაპირ დემოკრატია იყო და შეიძლება ასკაცს ეთქვა რაღაცა და უბრალოდ ამბობდნენ და მათ უკან არაფერი არ იდგა. და შეიძლება ერთ კაც ცოდნოდა სინამდვილეში სიმართლე და იმ ერთ კაცს არავინ არ უჯერებდა. ასე რომ კი, ეგ არის და თან პლატონი მოესწრო სოკრატეს სიკვდილით დასაჯას, რომელიც პირდაპირი დემოკრატიის წესით დასაჯეს სიკვდილით, ასე რომ არ არის გასაკვირი მისი ესეთი დამოკიდებულება. სამი ტიპის ადამიანები არსებობენო: სიბრძნის მოყვარულები, დიდების მოყვარულები და lovers of gain, ანუ მოპოვების მოყვარულები, სავარაუდოდ. ხო, რა ვიცი, ნუ მე უფრო ვფიქრობ, რომ მეტნაირი ადამიანი არსებობს ვიდრე სამი ტიპის. თუმცა შეიძლება ჯამში რაღაცნაირად ამ სამ ტიპში ჩავდიოთ. თუ კი ადამიანი უარყოფს განათლებასო, ის კოჭლი დაასრულებს, კოჭლი ივლის, კოჭლად ივლის თავისი სიცოცხლის ბოლოსო. ხო, რაღაც კუთხით ლამაზი გამონათქვამია, მაგრამ ბევრმა ადამიანმა უარყო განათლება, ძალიან მშვენივრად არიან. გააჩნია ადამიანს, გააჩნია რას გააკეთებს ცხოვრებაში, ასე რომ მარტო მაგაზე არ მგონია იყოს დამოკიდებული, თუმცა რაღაც კუთხით მართალია და მეთა. ყველაზე დიდი სიმდიდრე ის არის, რომ მცირედითაც კმაყოფილი იყო. ეს ძალიან მაგარია ქართველებს, ბევრ შეუძლია სხვა შორის და ძალიან მაგარი თვისებაა, რომ შეუძლია ადამიანს მცირედითაც კმაყოფილი იყოს. ეს მართლა ყველაზე დიდი სიმდიდრეა, აბსოლუტურად პასუხისმგებლობით ვამბობ მაგას, იმიტომ რომ
სიმდიდრის დევნაში შეიძლება მთელი ცხოვრება გავიდეს და ის თუ შეგიძლია რომ მცირედ კმაყოფილი იყო ძალიან მაგარია. უცელდინობა არის ყველა სიბოროტის დედაო, ამბობს პლატონი. მოსაზრება არის ცოდნასა და უცოდინობას შორის მდგომარეობა. ეგეც მართალია კი, ანუ მოსაზრება მაშინ გაქვს, როცა რაღაცა არ იცი, მაგრამ არ ცოდნაზე მეტი გაქვს. და როცა აბსოლუტური არ ცოდნა გაქვს, მაშინ მოსაზრებაც როგორც წესი არ გაქვს. ადამიანი, რომელსაც არ შეუძლია იყოს კაი მსახური, ვერ იქნება კაი მასტე, კაი მართველიო. ხო, რაღაც კუთხით ესეც მართალია, იმიტომ რომ თუ ადამიანს არ შეგიძლია რომ დაბალ საფეხურზე კარგად აკეთო შენი საქმე, სავარაუდოდ მაღალ საფეხურზეც ვერ გააკეთებ იმას კარგად. მეცნიერება სხვა არაფერია, თუ არა აღქმაო. ხო, ან შემეცნება, რა ვიცი, როგორც კი ნათიზე გაიგეთ, რაღაც კუთხით სწორი მგონია ვეთანხმები. ეს ქალაქი ის არის, რაც მისი მოსახლეები არიანო. ზუსტად ეგა კი, ანუ ყველა აი მთავრობაზეც რომ ამბობენ ხოლმე, რომ რა მთავრობა ყვას, რაც ხალხი ყვას, ის ყვას მთავრობაც. ეგ არის ზუსტად. ანუ მე არ მჯერა, რომ ხალხი უკეთესი შეიძლება იყოს მთავრობაზე. ანუ რა დონის ხალხიც არის, იმ დონის მთავრობაა ხოლმე. ქალაქიც ხო? ანუ რა დონისაც ეს ქალაქის მოსახლეები არიან, იმ დონის ქალაქი გვაქვს. ასე რომ, რა ვიცი, აქ სიბოროტე არ მოხდება კარგი კაცის თავსო, არც სიცოცხლეში და არც სიცოცხლის მერეო. ამაზე რა გითხრათ, რა ვიცი, ბევრი სიბოროტე ხდება კარგი კაცის თავს, მაგრამ მაგისგან მე მგონი დასხოვილი არავინ არა და არ ვიცი რამდენად სწორია, თუმცა ამ მოსაზრებასაც ალბათ აქვს არსებობის უფლება, ბოლოს პლატონის ნათქვამია. ჯანმრთელობის მიმართ ყურადღება ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, უდიდეს მნიშვნელოვანი საკითხია, მოკლედ აზრი ეგ არის. ვეთანხმები ამაშიც, იმიტომ რომ ჯანმრთელობას როგორც წესი არ ვაფასებთ ხოლმე, სამ არ კარგავთ და მე ძნელია ძალიან. ის მიმართულება, რომლითაც ადამიანი დაიწყებს განათლებასო, განსაზღვრავს შემდეგ ამ ადამიანის მომავალსო, მომავალ ცხოვრებასო. ეგეც მართალია, იმიტომ რომ გაჩნია ადამიანი, რითი დაიწყებ შენი აზროვნების განვითარებას და რითი შეხვა ცხოვრებაში, ძალიან მნიშვნელოვნად განსაზღვრავს შემდეგ რა იქნება შენ ცხოვრებაში. ასე რომ ვეთანხმები ამასაც. ჩვენ ორ მაგად შეიარაღებულები ვართ, თუ რწმენით ვიბრძვით. ო, მართალია, ძალიან ძნელია ადამიანს ებრძოლო, რომელსაც აქვს რწმენა. ძალიან ძნელია და ბევრად უფრო ძლიერია ესეთი ადამიანი, როცა გებრძვის, თუ იმას აქვს რწმენა. ცხოვრება უნდა იცხოვრო ისე, როგორც თამაშიო. აი, ძალიან მართალია. სხვადასხვა ძალიან ბევრ მოტივაციურ სპიკერს აქვს ეგ, რომ ანუ ბავშვივით მიუდექი ცხოვრებას, თამაშივით მიუდექი, სული ჩართულობით მიუდექი ცხოვრებას. ძალიან მნიშვნელოვანია. დემოკრატია გადადის დესპოტიზმშიო, მართალია ეგეც, იმიტომ რომ დემოკრატიაც პრინციპში ტირანია უმრავლესობის და უმრავლესობის შეცდომაში შეყვანა კიდე ძალიან ხშირად ხდება და არაფერი დიდი განსაკუთრებული უნარები არ უნდა რომ უმრავლესობას შეცდომაში შეიყვანა, ძალიან ხშირად უმრავლესობა ცდება ხოლმე. ფილოსოფოსის გრძნობა, საოცრება და ფილოსოფია იწყება გაოცებითო. კი, მართალია. სიყვარული არის მხიარულება კარგითო, გაოცება სიბრძნითო და ღმერთების გაოცებითო, რაღაც ესეთი. ის ან რაც უფრო ლამაზ ნათქვამს გავს, კი ნაწილობრივ შეიძლება დავეთანხმო კიდევაც. ტირანია ბუნებრივად წარმოიქმნება დემოკრატიისგან. მოკლედ, პლატონს არ მოსწონდა დემოკრატია. არ მოსწონდა იმიტომ, რომ დემოკრატიას აბრალებდა სოკრატეს მკვლელობას. მისი მასწავლებელი იყო სოკრატე, მოგიხსენებათ, პირველი ფილოსოფოსი მსოფლიოში.
ან საიდანაც რეალურად ფილოსოფია დაიწყო და სოკრატე დასაჯეს სიკვდილით ახალგაზრდობის გარყვნისთვის, ცრუღმერთების შემოღებისთვის, არასწორი აზრების გავრცელებისთვის. აი იყო ძირითადი ბრალდებები, რის გამოც სოკრატე დასაჯეს ათენში დემოკრატიულად, დემოკრატიის წესების დაცვით, და აი ამიტომ დემოკრატიის მიმართ ძალიან კაი წარმოდგენა არ ქონდა მოკლედ პლატონს, და ამიტომ რომ ხშირად აკრიტიკებს დემოკრატიას. და ეგეც არის კი, რომ ტირანიის ბუნებრივი წარმოშობაა დემოკრატიიდანაო, ეგრეა ზუსტად კი, იმიტომ რომ თუ ხალხი დაიჯერებს, რომ ჩვენ მართლები ვართ და ჩვენ ვიცით სადაა სიმართლე, მერე ძალიან ის არის ეგრეა კი, ძალიან ძნელია შემდეგ, რომ ზღვარი გაატარო უკვე იგივე აზრის პლურალიზმი და ესეთ საკითხებს შორის. ან ძალიან რთულია რა, რიტორიკა არის ადამიანების გონების მართვის საშუალება, ხო? ანტიკურ რიტორიკას ეძახიან ხოლმე, ეძახდნენ და ეხაც ეძახიან საუბრის ხელოვნებას, ანუ ადამიანების დარწმუნების უნარს, როგორ შეიძლება ესაუბრო ადამიანებს, და ადამიანების მართვის კაი საშუალებაა ამბობს. კი, ვეთანხმები, ეგრეა. თუ შეგიძლია, რომ ისე ესაუბრო ადამიანებს, რომ ადამიანები დარწმუნო, ეს ყველაზე მაგარი ასე, რომ რიტორიკა არის ადამიანის მართვის საშუალებაა. კარგი რაღაცების გამეორებით ცუდი რაღაცები არ მოხდებაო. მართალია, ანუ რა ვიცი, თუ კარგ საქციას ჩაიდენ მუდმივად, გამეორებ არავის ზიანს არ მიაყენებ მაგით. თუმცა რა თქმა უნდა, ზღვარის დაცვაც საჭიროა. ხო, მაგალითად შეიძლება ადამიანს წყუროდეს და მიუტანო წყალი, ეგ კარგია, მაგრამ მუდმივად რო წყალი დაალევინო ძალით ამ ადამიანს, ეს კაი აღარ იქნება მისი ორგანიზმისთვის, ხო? თუმცა აქ ამას არ გულისხმობს სავარაუდო. ჯობია იყოს ცოტა გაკეთებული და კარგათო, ვიდრე დიდი ბევრი იყოს გაკეთებული და არასრულყოფილათო. ხო, ეგ რთული საკითხია ცოტა, იმიტომ რომ ზოგჯერ არის, რომ შეიძლება ცოტა გააკეთო და კარგად, მაგრამ ეს ცოტა და კარგად არ იყოს ღირებული, და იმ დიდში შეიძლება მოყვეს ღირებული რაღაცეებიც. შეიძლება არასრულყოფილად ქონდეს დიდი გაკეთებული, მაგრამ რაღაც ღირებული, ანუ აქ უფრო აი ეგ მგონია მთავარი, რომ განსაზღვროს ადამიანმა რას აკეთებს კარგად და რას ცუდად. იმიტომ რომ შეიძლება კარგად გააკეთო აბსოლუტურად უსარგებლო რაღაცა და ვინმე იდეალურად გააკეთე, არავის არ ჭირდება, ვის აინტერესებს. და შეიძლება ცუდად გააკეთო ისეთი რაღაცა, რაც ხალხს ჭირდება და ხალხს სარგებელი მოუტანო. ადამიანობა კაცობა არისო, როცა მუდმივად ძიებაში ხარ მნიშვნელობისო, მართალია კი, ანუ როცა რაღაც აკეთებ, ხო, თუ იმის მნიშვნელობა არ გესმის, მაშინ არ არის ეს შენი გაკეთებული სრულყოფილი და არ არის ეს შენი გაკეთებული საკმარისად ღირებული, როგორც წესი. შესაბამისად ის, რომ მუდმივად ძიებაში იყო, მნიშვნელობის ძიებაში იყო, ძალიან მნიშვნელოვანი ქონია. necessity, ანუ საჭიროება არისო გამოგონების მამოძრავებელიო, კი, ეგრე, ანუ ასე რომ გადაადგილება დაჭირდა ადამიანს, ძიმენი მთების გამოიყენა ბორბალი, შემდეგ ხომ გამოიგონა ბორბალი, ეგრეა კი, ეგ ვეთანხმები აბსოლუტურად მაგას. რა არის სულის საკვები, ანუ სულის საკვები არის ცოდნაო, კი, ეგრეა. კარგი ლამაზიაო, აი ეს არის თულის საკითხი, რამდენად არის კარგი ლამაზი, და ანუ აქედან მოდის ხოლმე, ანუ ჯანსაღ სხეულში ლამაზი სულია და ლამაზ სხეულში ლამაზი სულია და ესეთი გამონათქვამები რო არის, ძალიან საკამათოა, იმიტომ რომ რამდენ ნიშნავს კარგი ლამაზ, არ ვიცი, ზოგ შემთხვევაში არ არის ეგრე. შეიძლება კარგი გელამაზოს, ანუ ეს ძალიან კაი ეპლესია, მაგრამ თუ ეგრე არ არის, თუ არ გელამაზება მაშინ, ასე რომ აი ერთ მნიშვნელოვნად მე ვერ ვიტყოდი მაგალითად, რომ კარგი ლამაზია.
მათ ნამდვილად მისცეს უცნაური სახელები დაავადებებსო. ხო, რა ვიცი, დაავადებებს ხო რაღაც უცნაური სახელები ქვიათ. ფილოსოფია გაოცებით იწყებაო. როგორც ამბობენ მშენებლებიო, დიდი ქვები, დიდი ქვები პატარების გარეშე ვერ გაამაგრებს კარგად კედელსო რა. ხო, ეგ ეგრეა კი, ანუ ყველანაირი საჭიროა და ყველაფერი საჭიროა, არ არის ეგრე, რომ მარტო თქვა თუ რაღაც დიდი ქვებით შენდება კედელი, ესე არ არის, ხო? ყველა ფერს, აი ესეა ცხოვრებაში, ყველა ადამიანს თავისი დანაშაული იმისია, ვინც ირჩევს, ხო, ღმერთი უდანაშაულოაო. ხო, ეგ იგივეა, ხო, მაგით შეიძლება ძალიან ყოველთვის თავი დაიმშვიდო ადამიანმა, ამ პირიქით, მუდმივად თვითგვემაში იყო. ორი ვარიანტია. პირიქითაც შეიძლება მაგის ითქმა, იმიტომ რომ შეიძლება თქვა, რომ ღმერთის ნებაა ყველაფერი და მე არაფერ შუაში არ ვარ. და პლატონი ამბობს პირიქით, რომ ღმერთი არაფერ შუაშია, შენაკეთებ ამას, ხო? ანუ ძალიან რთულია მან, იმიტომ რომ ორივე ვარიანტი შეიძლება რეალურად ორივე ინტერპრეტაცია სწორი შეიძლება იყოს. მთავარი ვინ იტყვის მაგას? მე მინახი ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ ღმერთის ნებაა რა და ჩემბრალი არ არის, იმიტომ რომ მაინც ყველაფერი ისე ხდება, როგორც უნდა მოხდეს და თავს იმშვიდებენ ამით. მე ისეთ მათემატიკოსებსაც ცოტას ვიცნობო, ვისაც შეუძლია კრიტიკული აზროვნება და მიზეზ შედეგობრიობის დანახვა. ხო, ეგ არის კი. კარგად ვერავინ ასწავლის, ვისაც უნდა რომ ასწავლოსო, ასევე კარგად ვერავინ მართავს, ვისაც უნდა რომ მართოსო. აი ეგ ძალიან რთული საკითხია. პლატონი ფიქრობდა მოკლედ, რომ ფილოსოფოსები უნდა იყვნენ მართველები და ეს ფილოსოფოსები ფეხებზე ეკიდება თო რა მართავ და ისე მართავენო კარგად და ტკბილათო და არ არის ეგრე. მე ვერ დავეთანხმებოდი მაგაში, იმიტომ რომ თუ ადამიანს არ უნდა მართვა, ხო, ან რამის გაკეთება თუ არ უნდა, როგორ უნდა გააკეთოს ის კარგად, მე არ მესმის. ანუ აი თავის თავად კარგად რო რაღაცა არ კეთდება, ეს ვიცი, ძალიან ბევრი ძდება, მონდომება ჭირდება იმას, რომ რაღაც კარგად გააკეთო. გალაქტიონი ხო მაგათად მილიონ ლექს წერდა და იქიდან ერთეულები გამოსდიოდა მერე კაი და ნუ ერთეულები კიდე გამოსდიოდა შედევრი და რანაერად თუ წერა არ გინდა, რანაერად უნდა წერო, ან თუ მართვა არ გინდა, რანაერად უნდა მართვა, ან თუ არ გინდა რომ ასწავლო, რანაირად უნდა ასწავლო. მე არ მესმის, შეიძლება რაღაც ლოგიკა არის. მარტო სიბრძნეც კი არის მეცნიერება, სხვა მეცნიერების ან მეცნიერებათა შორის მოკლედ ცოდნა არის ჭეშმარიტი მოსაზრება. ამაში ვეთანხმები, იმიტომ რომ ნამდვილი მოსაზრების მიღება თუ გინდა ცოდნაა ეს რა. სხვა მოსაზრება ყველაფერი ტყუილთან ახლოს, არ ცოდნასთან ახლოს არის. ერთ ადამიანს არ შეუძლია ბევრ ამაში წარმატებული იყოსო. ხო, ეგ რთულია, იმიტომ მე მინახი და ვიცით ერთი ადამიანი, თითო ადამიანები, ანუ ისეთი ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა სფეროში იყვნენ წარმატებულები, მაგალითად ლეონარდო და ვინჩი. ადამიანი არის უფრთო ცხოველი ორი ფეხით და ბრტყელი კვანჭებით, ბრჩხილებით. ხო, არის კი ბატონო, მაგრამ რა დიდი ბედენა თუ არის. მადლობა რომ ისმენთ მეგობრებო, მადლობა რომ გაინტერესებთ, კომენტარებში დაწერეთ რომელი ადამიანის გამონათქვამები გინდათ შემდეგში რომ განვიხილოთ. მადლობა ყურადღებისთვის.